მეხუთე დღეა გადაუღებლივ თოვს ჩვენს ქალაქში, ქალაქ ბათუმის მიმართებაში, როგორც საგზაო ინფრასტრუქტურის კუთხით, ასევე საქალაქო ინფრასტრუქტურის კუთხით და გადაადგილების კუთხით გვაქვს გარკვეული გამოწვევები, როგორც ცენტრალური, ასევე მეორადი ქუჩების გაწმენდითი სამუშაოები მიმდინარეობს 24 საათიან რეჟიმში. ამ ეტაპისათვის გაწმენდით ღონისძიებებში ჩართულია 70 ერთეულზე მეტი სპეციალური ტექნიკური საშუალება, ამავდროულად 700-ზე მეტი მუნიციპალიტეტის თანამშრომელი, ყველა შესაბამისი სპეციალური უწყება და ორგანო არის ჩართული აღდგენის სამუშაოებში, როგორც ინფრასტრუქტურის ნაწილში. მიმდინარე პერიოდში დღეს და ხვალაც მივიღეთ გადაწყვეტილება, რომ სასწავლო პროცესი შეწყვეტილიყო სკოლამდელი აღზრდის დაწესებულებებში. რა თქმა უნდა, მომდევნო დღეების განმავლობაშიც ნარჩუნდება უამინდობა და 24 საათიან რეჟიმში მუნიციპალური ყველა სამსახური, სპეციალური ტექნიკა და შესაბამისი ტექნიკური საშუალებები, მათ შორის ტექნიკური მარილი არის უზრუნველყოფილი.